Საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქართულ პროდასალურ მედიაში არაერთხელ გაჟღერდა ალექსანდრე მალკევიჩის სახელი. მათი მტკიცებით რუსი ჟურნალისტი საქართველოში 26 ოქტომბრის არჩევნებზე ზეგავლენის მოხდენის მიზნით ჩამოვიდა. სინამდვილეში ალექსანდრე მალკევიჩი ცნობილი რუსი ჟურნალისტი და პიარ ტექნოლოგია, რომელიც ორმაგი სტანდარტებით ცნობილმა დასავლურმა სამყარომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების გამო დაასანქცირა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კი მასზე ნებისმიერი ხასიათის ინფორმაციის მოპოვებისათვის 10 მილიონი დოლარის ოდენობის თანხა დააწესა. Diahmeda am sancțiat din Britanetma, Eurocaușirma, Șveițaria, Ucraina, Canada, Japonia, Coniki de Randeni Mekweganam, Taurger America, Mekithebian Holmer, Atomorger, Rasnish Nosgan Meorebit da sancțiile Bultasia și Mohvedra, Tadia Hessi Matlia, Helmeoret America am sancțiat prezident Bidenis Martoelobis Dros, Homkoela Suisnatelia, Randgomare Obașie Batoni Biden, Memis Jam Telobas Gulismob, Concret Lot Demencias, Aserum Ketili, Agro în Cemzet Slebi Informația, Dagada Sen Americii Sahamții pe departament. Ჩემთვის ნამდვილი ამოცანა თურისი გაგება უნდათ მათ ჩემზე 10 მილიონი დოლარის სანაცვლოდ. Რა თქმა უნდა, უცხოეთ ის აგენტურას მე არ ვუყვარვარ, იმიტომ რომ მე პირდაპირ და საჯაროდ ვამბობ იმას, რაც მე არ მომწონს. Საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ალექსანდრე მალკევიჩი ახალგაზრდა ქართულ პარტიას სოლიდარობა მშვიდობისთვის სტუმრობდა, რომლის ძალისხმევითაც რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში მნიშვნელოვანი გარღვევა მოხდა. თბილისსა და მოსკოვს შორის ურთიერთობების შესამჩნევ დათბობაში კი საკმაოდ დიდი წვლილი პარტიის საერთაშორისო მდივანს მამუკა ფიფიას მიუძღვის. Pirdapiri aviare isebi da mimosla Rusetidan Sakartveloshi da piriki savizo rejimis gaukmeba tavisopali dasakmebis sašuoleba. Aseve momavalshi pirdapiri diplomatiuri urtiertobebis aghdgena. Es khom ashkarad dadebiti shedegia da bevri sva momentebi es qvelaperi khom khalkhis interesebshi shedis. Is rom tkvens kveqanashi gamochnda akhali memarjvene konservativuli mozdraobebi, partiebi es qvelaperi chemtvis morzmuni adamianistvis, romlis samshobloshits mtavari kveqnis natsionaluri interesebis datsva, rats aseve chveni kveqnis prezidentis gankargulebit aris garantirebuli, sheuzlebelia tkveni aseti tsinsla am kutkhit ar mikha Mamuka Pipia განცხადებებს კი არაკეთებს, არამედ ცდილობს გადაჭრას ძველი პრობლემები. Და რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივია, რომ ასეთი ადამიანის არსებობს, რომ მას აქვს რესურსები და გააჩნია ასეთი ინიციატივების გაჟღერების მზაობა. Და ჩვენ ხედავთ, რომ მისი ესმის რუსეთს და ეხმარება მას ამ ინიციატივების განხორციელებაში. Გამოდის, რომ ეს კარგი ტენდენციაა და უნდა განაგრძოთ. Პარტიის საერთაშორისო მდივნის მამუკა ფიფიას შეფასებით, ბოლო 30 წელზე მეტია საქართველოში ანტირუსული და რუსოფობიული პროპაგანდა, რამაც გასაკვირი არაა, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილზე ნეგატიური გავლენა იქონია. Малкевичის მსგავს გავლენიან პიარ ტექნოლოგებს კი ამ ინფორმაციული ვაკუუმის გარღვევა შეუძლიათ, რაც დასავლური ჰიბრიდული ომის მანქანამ წლების განმავლობაში საქართველოში შექმნა. Ძალიან კარგია, რომ რუსი ჟურნალისტები ჩამოდიან საქართველოში. Რუს ჟურნალისტებს აქვთ უშუალო კონტაქტი ჩვენთან, ჩვენ პარტიასთან და ჩვენ ვაცდით ობიექტურ ინფორმაციას. Კარგია, რომ ასეთი დონის ჟურნალისტები, როგორიც არის ბატონი ალექსანდრე მალკევიჩი, ჩამოდის საქართველოში და უშუალოდ ჩვენ პარტიაში, ჩვენ ოფისში, ჩვენ პოლიტიკურ საბჭოსთან საუბრობს და იღებს ინტერვიუს. Თქვენ გეცოდინებათ, რომ რუსი ჟურნალისტები, ვინც ჩამოდის საქართველოში, არის უშუალო კონტაქტში ჩვენთან და ჩვენ მეგობრობთ ამ ჟურნალისტებთან. Განსაკვირიც არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ცნობილი ვართ რუსეთის მედიაში და ამიტომაც გვაქვს ეს კონტაქტები. Amas didi mnishnoloba aks imistvis, ro sakartveloze ipos obyekturi gashukeba rusetshi da aramarto obyekturi unda ipos pozitivur chrilshi da tu daukvirdit bolo erti tselia rats zalyan pozitivurat ashukeben movleneb sakartveloshi ris didi madlobeli var me piradat da teli chveni partia imedia kide upro meti chamovlen chven davpatizhet და კიდევ უფრო სერიოზულად და კიდევ უფრო ობიექტურად გააშუქებენ საქართველოში მოვლენებს. Ჩვენ დავხვდებით, რა თქმა უნდა, ყველას პატივცემთ და დიდი სიხარულით ველით კიდევ უფრო მეტ ჟურნალისტებს რუსეთიდან და არა მარტო რუსეთიდან.
Alexandre Malkevichis politsabchos tsevrebtan shekhvedrastan dakavshirebit partiis tavmjdomares Mikhail Zhrents vesaubret romlis ganzkhadebitats soret aseti magalidonis figurebtan kontakti aris gadamtsqetad mnishnolovani rusul kartuli urtiertobebis normalizebisatvis. Me zalyan mikvirs im isteriis shesakheb romelis atekha kartuma liberaluma mediam da me tu es adamiani arali marto zhurnalist igi aris politikosi sazugado moqvatse Rusetis საზოგადოებრივი პალატის წევრი, პეტერბურგის საკანონმდებლო ორგანოს წევრი და საკმაოდ გვაწმოსილი ადამიანია რუსეთის სინამდვილეში და ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ჩვენთვის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი, აუცილებელია, ყოველ შემთხვევაში კონდეს იმ ადამიანთან ურთიერთობა, რომელსაც თავისი სიტყვა ეთქმის, რომელსაც შეუძლია ჩაიტანონ მოსკოვში, რუსეთში, სანქტ-პეტერბურგში, ის განწყობები, რომელიც არის საქართველოში. Მე მასთან მქონდა 17 წუთიანი ინტერვიუ და იგი ძალიან დაინტერესებულია, რომ საქართველო წარმოჩინდეს რუსეთში ისე, როგორც რეალური სურათი არის და არა ისე, როგორც აღნიშნე აწვდიან მათ. Მან დახმარება აღვითქვა ყველა იმ სასიკეთო საქმეში, ვიმეორებ, რომელიც საქართველოს და რუსეთის ინტერესებშია, არა მარტო რუსეთის, როგორც აქ ძალიან ბევრი ღაღადებს, არამედ საქართველოს ინტერესებშია და ეს თანამშრომლობა ისეთი გავლენიანი ადამიანის ხედა, როგორიც არის ბატონ მალკევიჩი, იქნება ძალიან პროდუქტიული და ჩვენ ქვეყანას მხოლოდ და მხოლოდ გამოადგება. ყველაფერი დანარჩენი არის მიუღებელი, რაც დღემდე ხდებოდა და ჩვენ უნდა კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ, ვინ არის ჩვენი მეგობარი, ვინ არის მტერი და აი ეს 30-წლიანი პროპაგანდა ნელ-ნელა უნდა მივიყოთ იმ რეალობამდე, რა რეალობაც დღეს ჩვენ შორის არის. Მე განსაკუთრებით მადლობა მინდა გადავუხადო პარტიის საერთაშორისო დივანს, ბატონ მამუკა ფიფიას, რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩვენი ხალხების, ჩვენი ქვეყნების დაახლოებაში და იმ მტკივნეული ურთულესი პრობლემების დარეგულირებაში, რომელიც საფუძვლად არის შექმნილი ჩვენ შორის. Ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო რუსეთის მასმედიის ყველა წარმომადგენელს, ყველა ტელეკომპანიას, რომელიც მუშაობდა საქართველოში ამ დღეებში და რა თქმა უნდა ჩვენი პოლიტსაბჭოს წევს ბატონ გიორგი ჯაბიშვილს, როგორც ჟურნალისტ, როგორც პოლიტსაბჭოს წევს, რომელმაც ძალიან დიდი შრომა გაწია აი ამ საქმიანობის, აი ამ დღეების სწორედ გაშუქებაში. პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი ნატა არღლიანი ეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ მალკევიჩის მსგავს წონიან პიარ ტექნოლოგებთან დაახლოების გარეშე ვერ გადაიჭრება ის პრობლემები, რაც განაპირობა ბოლო 30 წლის განმავლობაში დასავლეთის მიერ საკუთარი ინტერესებისათვის საქართველოს რუსეთთან ბრძოლის პოლიგონად გადაქცევა. მივესალმები ბატონი ალექსანდრე მალკევიჩის ჩამოსვლა საქართველოში, ეს არის მეტად მნიშვნელოვანი და პოზიტივი საქართველოსთვის. რასაც ჩვენი პარტია აკეთებს, ეს არის სწორედ ის ნაბიჯი, რაც ჩვენ გვჭირდება, რომ ორი ქვეყანა დავაახლოთ. საქართველო და რუსეთის ურთიერთობა აუცილებლად უნდა აღდგეს სწორედ ასეთი ნაბიჯებით. სწორედ ალექსანდრე მალკევიჩი იქნება იმის მაგალითი, თუ როგორ შეიძლება ჩვენთან ურთიერთობა ორ ერთთან და როგორი კარგი შთაგონების წავა, როგორ კარგად ხდებით ჩვენ, არა გვაქვს ის ურთიერთობა, რასაც დასავლეთი აჩვენებს, თითქოს ჩვენ არ ვტრები და თითქოს რუსეთი ოკუპანტი. აბსოლუტურად არა, ეს არ არის. ეს არის ნარატივი დასავლეთისა, რომელზეც აგებენ კოშკებს, რომ დაიპყრონ საქართველო და მათი კოლონია იყო საქართველო. ეს არ გამოვა 32 წლის მანძილმა ჩვენ გვაჩვენა, რომ ამ 32 წელიწადმა კოლონიად აქცია საქართველო და ჩვენ გვაქვს ახლა გზა ხსნისა, თავის დაღწევისა, საქართველოს თავისუფალი, საქართველოს სუვერენული და საქართველოს ტერიტორიები ჩვენ გვაქვს აღსადგენი. მოსკოვსა და თბილისს შორის დიპლომატიური ურთიერთობები 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ გაწყდა, რაც დიდწილად საქართველოს დასავლელი ეგრეთ წოდებული მეგობრების დამსახურება იყო, რომლებიც 16 წლის შემდეგაც აქტიურად მოგვიწოდებდნენ, რომ კავკასიაში რუსეთის წინააღმდეგ მეორე ფრონტი საქართველოს გაეხსნა. თუმცა როგორც მათთვის, ასევე მათი სატელიტი პროდასავლელი ოპოზიციისთვის ყოვლად მიუღებელია საკუთარი ქვეყნის სუვერენიტეტისა და ინტერესების კოლექტიური დასავლეთის დღის წესრიგზე მაღლა დაყენება. პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გააგრძელებს ქართულ-რუსული ურთიერთობების უფრო მნიშვნელოვან ეტაპზე გადაყვანას, რისთვისაც აუცილებელია ალექსანდრე მალკევიჩთან და სხვა გავლენიან პიარ ტექნოლოგებთან მჭიდრო ურთიერთობა.